ამბობენ, რომ ინდოეთზე 1000 ამბის მოყოლა შეიძლება. აქ არის სოფელი, რომელშიც ფულის ნაცვლად თმას იყენებენ. ვირთხებისა და მღრღნელების თაყვანისმცემელი ტაძარი. დასახლება, სადაც მხოლოდ ტყუპები იბადებიან. შავი მაგიის ქალაქი. მიცვალებულების თოგზე დაკიდების ტრადიცია. მე არც ერთზე ვაპირებ საუბარს. იმ ისტორიას, რომელსაც დღეს გიამბობთ, არ იცნობთ, მაგრამ აუცილებლად დაგაინტერესებთ. გამარჯობა. ჩემი შემდეგი გაჩერება ინდოეთი და მისი დედაქალაქი ნიუ-დელია. ნიუ-დელის მოსახლეობა 35 მილიონია, ხოლო ინდოეთის 1,5 მილიონი. არაოფიციალურად 1,650 მილიონი. დღეს შემთხვევით არ ვსაუბრობ ციფრებზე, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ხდება ამბავი, რომელიც დიდ ყურადღებას ანგარიშს საჭიროებს. ინდოეთში საშუალოდ ყოველ 6 წუთში ერთ ბავშვს იტაცებენ. და თუ რატომ ამაზე მოგვიანებთ. მანამდე კი მოიწონეთ ვიდეო, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი და გამოვყევით, იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, თუმცა დარწმუნებულია რომ გაინტერესებთ. ინდოელ ტაქსის მძღოლთან ერთად მგზავრობის შემდეგ საქართველოში ვისაც არ უნდა ჩაუშვით მანქანაში, პრეტენზია აღარ გექნებათ. ასეთი ქაოტური სატრანსპორტო მოძრაობა არსად მინდავს. აქ შეგიძლიათ ტაქსი მთელი დღე იქირაოთ და ამაში მხოლოდ $20 გადაიხადოთ. შეიძლება ესეც ბევრია. საშინელი ფაქტია, მაგრამ ინდოეთში უფრო მეტ ბავშვს იტაცებენ, ვიდრე საქართველოში შინაურ ცხოველს. შემდეგ ეპიზოდში მინდა მსოფლიოს ყველაზე საშინელ საკონცენტრაციო ბანაკში აუშვიცში წაგიყვანოთ. აუშვიც-ბირკენაუს მუზეუმის მემორიალურ წიგნში ერთ-ერთმა გადარჩენილმა წარწერა გააკეთა. მე ვნახე, როგორ გახდა საყვარელი ადამიანების სიკვდილის სტატისტიკა. აუშვიცამდე მინდა ინდოეთის საშინელ სტატისტიკაზე გიამბოთ. იმისთვის, რათა ამ საშინელი ბიზნეს სქემის არსს ჩავწვდეთ, რამდენიმე რამ უნდა ვიცოდეთ ინდოეთის შესახებ. დღეს ნიუ-დელიში მქონდა შეხვედრა. როგორც ადგილობრივებმა მითხრეს, ინდოეთში 120-დან 150 მილიონამდე ადამიანი არ არის რეგისტრირებული. 120-დან 150 მილიონამდე. არანაირი საბუთი, არანაირი ბმა სახელმწიფოსთან. ისინი ფაქტიურად ჰაერში არიან. იბადებიან, მუშაობენ, კვდებიან, ქრებიან. ის ქვეყანა, სადაც ამხელა მასშტაბებია, უკიდურესი სიღარიბე და ჯერ კიდევ სოციალურ კასტებად დაყოფილი მოსახლეობა ნამდვილი სამოთხეა ორგანიზებული დანაშაულისთვის, საშუალო და დაბალი რანგის კრიმინალებისთვის. იპოვე გავლენიანი ნაცნობები და აკეთე ის, რაც გინდა. მრავალთაგან ერთ-ერთი არალეგალური ბიზნესი ბავშვებით ვაჭრობაა. მხოლოდ 2022 წელს ინდოეთში 107,000 ბავშვი გაიტაცეს. იმ ორგანიზაციის აზრით, რომელიც ამ საკითხებს იკვლევს, ეს სტატისტიკა გაცილებით უფრო შემაშფოთებელია. შეიძლება ორჯერ მეტიც კი. სანამ თქვენ გელაპარაკებოდით, +1. და რაში სჭირდება ორგანიზებულ კრიმინალურ ჯგუფებს ბავშვების გატაცება? იძულებითი შრომა, სექსმუშაკობა, მათი მათხოვრებად გამოყენება, შორეულ პროვინციებში რელიგიურ რიტუალებში ჩართვა, უცხოეთში გაშვილება, ზოგადად ინდოეთის საზღვრის არალეგალურად, კონტრაბანდულად გადაკვეთა ძალიან მარტივია. და ცალკეულ შემთხვევებში არც მეტი არც ნაკლები ორგანოებით ვაჭრობა. ალბათ გიჩნდებათ კითხვა, რას აკეთებს ამ ყველაფრის საპასუხოდ ინდოეთის ხელისუფლება? ან გატაცებული ბავშვის ოჯახი. პირველ შემთხვევაში პასუხი არის არაფერს, მეორეში ვერაფერს. ახლა კი მინდა იმ უბნებში წავიდეთ, სადაც ყველაზე ხშირად ხდება ბავშვების გატაცება. რაც თვალში მოგხვდებათ, უკიდურესი სიღარიბე და ქაოტურობაა. წარმოიდგინეთ 1,5-600 მილიონი ადამიანი ერთ ქვეყანაში. ამ ყველაფრის მართვა გაკონტროლება. რთულია არა? ეს ხსნის პოლიციის დაბალ ეფექტიანობას. რაც შეეხება ოჯახის უძლურებას, ამის მიზეზი უკიდურესი სიღარიბეა. ინდოეთში 8-9 სულიანი ოჯახებია, რომლის შემოსავალიც თვეში $100 არ აღემატება. მათ არც კარიერული პერსპექტივები აქვთ და არც საბაზისო კონტაქტები გადარჩენისთვის. ერთი სიტყვით უფრო დიდი შანსია ტიხუანას პოლიციამ, ეს მექსიკური ქალაქი დედამიწის ყველაზე კრიმინალური ადგილია,
დაკარგული საფულე დაგიბრუნოთ, ვიდრე ადგილობრივმა პოლიციამ ქმედითი ნაბიჯები გადადგას. თუ კი არაოფიციალურ მონაცემებს დავაყრდნობით, ინდოეთში 150 მილიონი ადამიანია რეგისტრაციის მიღმა. წარმოიდგინეთ, რამდენი საქართველოს მოსახლეობაა კალებში ჰაერში. ეს ჩემი უცხოელი მეგობარი, რომელიც მუმბაიში მსახურობდა, ნახევრად ხუმრობით ყვებოდა. მუმბაისთან ახლოს ლამის ავსტრიის ხელა დასახლებაა, სადაც შეძლებულად ის ოჯახი ითვლება, რომელიც პლასტმასისგან აწყობილ ყუთში ცხოვრობს. არ ვიცი, რამდენად მართალია ეს ამბავი, მაგრამ უკიდურესი სიღარიბე ინდოეთში ყველგან იგრძნობა. ჩემ შემთხვევაში ნიუ-დელიში ყოფნა ორ მთავარ გამოწვევასთან არის დაკავშირებული. საშინელ სუნთან, საკანალიზაციო სისტემის გაუმართავობის, გამონაბოლქვისა და ჭუჭყიანი ქუჩების გამო ვერ ისუნთქებთ და ანტისანიტარიასთან, რის გამოც ფაქტიურად ვშიმშილობ, რაც აქ ჩამოვედი, არ მიჭამია. ვერ აგიხსენებთ უბრალოდ და ვერ გადმოგცემთ იმ საშინელ სუნს, რომელიც ყველგან სადაც არ უნდა წახვიდეთ ამ ქალაქში ტრიალებს. საშინელებაა, არც ჭამა მოგინდებათ, არც სეირნობა და არც არაფერი სხვა. რაც შეეხება ანტისანიტარიას, მე შთაბეჭდილება დამრჩა, რომ საერთაშორისო სარესტორნო ქსელებშიც კი არ არის ბოლომდე დაცული. მესმის, რომ საქართველოს არ არის მაღალგანვითარებული სახელმწიფო ეკონომიკური თვალსაზრისით, მაგრამ სიღარიბის ის ხარისხი, რაც აქ არის, შეუდარებლად დაბალია საბედნიეროდ საქართველოსთან შედარებით. ქუჩაში ნახავთ ადამიანებს, რომლებიც თვეებია არ თუ ვერ ბანაობენ, $1 ან $2 მუშაობენ დღეში და დაინახავთ მათხოვრებს, რომლებიც იმდენად გამხდრები არიან, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს საკონცენტრაციო ბანაკებში მყოფი ტყვეები გაგახსენებათ. ძალიან უნდა გიყვარდეს ინდური კულტურა, რომ ნიუ-დელიში დაბრუნება მოგიდეს. რაჯური გარდენი, პუნჯაბი ბაქი, ჯანაკპურტი, ლაქსმი ნაგარი, ტრედ ვილარი. ალბათ ეს დასახლებები არც თქვენ გეუბნებათ არაფერს. მაგრამ ჩამოთვლილი უბნები სწორედ ის ადგილებია, საიდანაც ყველაზე მეტ ბავშვს იტაცებენ ნიუ-დელიში. სქემა ძალიან მარტივია. 4-5 კაცისგან ფორმირებული ჯგუფები საღამოობით გამოდიან გარეთ. არასრულწლოვანს ან არასრულწლოვნებს მოიმარტოხელებენ, როგორც ამბობენ, ჩააგდებენ ფურგონში და დანარჩენი, როგორც ამბობენ, უკვე ტექნიკის საქმეა. მიდი და იპოვე ბავშვი იმ ქვეყანაში, სადაც ერთი ბოლოდან მეორემდე უფრო დიდი მანძილია, ვიდრე თბილისიდან ვენამდე. ასეთ ბავშვებს ადგილობრივები დაწყევლილებს უწოდებენ. ეს ის ამბავია, რაც ირგვლივ ყველა მიცის, მაგრამ ხმამაღლა ვერავინ ბედავს საუბარს. რიო-დე-ჟანეიროს ფაველების მსგავსად ამ უბნებსაც კრიმინალური სინდიკატები მართავენ და აკონტროლებენ. კრიმინალები გატაცებულ ბავშვებს ნარკოკურიერებად და პორნომსახიობებად იყენებენ. მე შემხედრე ადამიანი, რომელსაც ინდური ეთნიკური ჯგუფისთვის დამახასიათებელი გარეგნობა, თუმცა კელტური სახელი და გვარი ჰქონდა. როდესაც იგი კარგად გავიცანი, მომიყვა, რომ ბიოლოგიური მშობლები მხოლოდ ეპიზოდურად, სილუეტების სახით ახსოვდა. მოგვიანებით იგი ირლანდიელმა მშობლებმა იშვილეს. სწორედ ეს ამბავი გახდა ამ ეპიზოდის ინსპირაციის წყარო. როგორც ჩემი ინდოელი ნაცნობი მიყვებოდა, იმ უბნებში, სადაც ბავშვთა ტრაფიკინგის მაჩვენებელი განსაკუთრებით მაღალია, ყველაზე მეტად მშობლები იტანჯებიან. სიღარიბით და პირველ რიგში გაურკვევლობით, რადგან საკვების მოსაპოვებლად გასული რომელიმე მცირეწლოვანი შვილი შეიძლება იმ დღეს სახლში აღარ დამკვიდრდეს. სადე ალკოჰოლი მეპოვა, მაგრამ ეს კვირაა და ყველაფერი დაკეტილია. ალკოჰოლი კიდევ ყველგან არ იყიდება, მხოლოდ და მხოლოდ მთავრობის მიერ ლიცენზირებულ დაწესებულებებში. და საინტერესო კიდევ ის არის, რომ კვირა და ორშაბათია ჩვენი შაბათ-კვირის ანალოგი.
ბავშვებს ყოველდღე ალბათ 10-11 საათი გვამუშავებდნენ. რატომ ალბათ? იმიტომ რომ საათი არც ერთს არ მქონდა. დამღლელი დღის მერე ცოტა საჭმელს გვაძლევდნენ და ყველას ერთ დიდ ოთახში გვკეტავდნენ. ყოველი შემთხვევისთვის ტანსაცმელს ვხვდიდნენ ხოლმე, რათა გარეთ გაქცევაზე არ გვეფიქრა. ვინც სუსტი იყო, გონებას კარგავდა, ცემდნენ და აფხიზლებდნენ. სიტყვები გიტას ამბავიდან პატარა ინდოელი გოგონა, რომელმაც გამტაცებლებისგან თავის დაღწევა მოახერხა. ასეთი ბავშვების ფასი შავ ბაზარზე, თუ კი დავაყრდნობით იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც არასრულწლოვნების ტრაფიკინგზე მუშაობენ ინდოეთში, 250-დან $2500-მდეა. არ ვიცი რამდენად კარგად ვჩანო, მაგრამ ეს ვიტპიჰარია, დელის ისუბანი, საიდანაც ალბათ ყველაზე მეტ ბავშვს იტაცებენ ამ დროს. პირველ რიგში თვალში უკიდურესი სიღარიბე მოხვდებათ. აქ მოსახლეობის 25-30%-ს დღეში 100 რუპიაზე ნაკლები აქვს შემოსავალი, რაც დაახლოებით $1.50-ია. კატასტროფული ანტისანიტარია. ადგილობრივებს საბაზისო პირობებზე არ აქვთ ცდომა. საკანალიზაციო სისტემაზე, საპირფარეშოზე, სასმელ წყალზე, ჯანდაცვაზე. შესაბამისად დაინახავთ ძალიან ბევრ მათხოვარ ბავშვს. ძირითადად ისინი გატაცებული ბავშვები არიან. ამპუტირებული კიდურებით, დაზიანებული მხედველობით, თვალდათხრილები და ალბათ კითხვა არ ჭირდება ამ ყველაფერს, რატომ არიან ისინი ამ მდგომარეობაში. მათი პატრონები შეგნებულად აზიანებენ მათ, რათა უფრო მეტად მოთხოვნადები იყვნენ ბრჭყალებში ბაზარზე. და რა თქმა უნდა, გვერდს ვერ აუვლით არასრულწლოვნებს, რომლებიც ნარკოკურიერებად მუშაობენ. მათ ცხოვრებაში არასდროს ერევა სახელმწიფო. იმიტომ რომ შეგახსენებთ, რომ ინდოეთი არის ქვეყანა, სადაც დაახლოებით 130-დან 150 მილიონამდე ადამიანი ყოველგვარი რეგისტრაციის გარეშე იბადება, ცხოვრობს და კვდება. ამ უღარიბესი უბნების ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა დაბინძურებაა, რაც პირველ რიგში განპირობებულია იმით, რომ ადამიანებს საპირფარეშოები არ აქვთ სახლში. შესაბამისად, ალაგ-ალაგ იხილავთ დასახლებულ პუნქტებს, სადაც ერთი ტუალეტი 1200-1300 ადამიანისთვის არის განკუთვნილი. წარმოიდგინეთ მასშტაბები და წარმოიდგინეთ რიგები. მაგრამ გასაოცარი ის არის, რომ ამ დასახლებულ პუნქტებში თითქმის ყველას აქვს სატელიტური თეფში. დასკვნა ამ ადამიანებისთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ტელევიზორის ყურება, ვიდრე საკუთარი საპირფარეშოს ქონა. შესაძლოა საპირფარეშო სოციალური სივრცეც კია, რაც გაიგებ. ამ უღარიბესი უბნების კიდევ ერთი საშინელი მხარე ის არის, რომ აქ მუნიციპალური სამსახურები ნაგვის გასატანად არ შემოდიან. არც ნაგავს აყრელია ახლოს. შესაბამისად, ძალიან ბევრი ადამიანი ნაგავს პირდაპირ ქუჩაში ხდის. და წარმოიდგინეთ მოცემულობა. კომუნალური საერთო ტუალეტები, რომლებსაც 1200-დან 1500 ადამიანამდე იყენებს და ქუჩაში დაყრილი ნაგავს. ეს ყველაფერი მარტივად ხსნის იმ საშინელ სუნს, სახიფათო ნარჩენებს და ხველას, რომელიც აქ სეირნობისას გეწყება. ამბობენ, რომ თუ კი გინდა დელი ჭეშმარიტად გაიცნო, ღამით უნდა გამოხვიდე გარეთ. რა თქმა უნდა, მეც გამოვედი გარეთ და გამოვედი გარეუბნებში. სადაც არც ერთი პოლიციელი არ შემხვედრია. მაგრამ შემხვდა ძალიან ბევრი 13, 14, 15 წლის არასრულწლოვანი გოგონა, რომლებიც იძულებით სექს მუშაკებად, მეძავეებად მუშაობენ. მოდუს ოპერანდი ყველგან ერთია, მათ ახლოს დგას მანქანა, რომელშიც ის ადამიანი, რომელიც მათ აკონტროლებს. და ალბათ ასე წლები გრძელდება. ასეთი ქვეყანაა ინდოეთი. ეს არის სახელმწიფო, სადაც ძროხების უფლებები უფრო მეტად არის დაცული, ვიდრე არასრულწლოვნების. ინდური საზოგადოების მთელი უბედურება იმაში მდგომარეობს, რომ აქ გაჭირვება, შიმშილი და სიღარიბე თაობიდან თაობაზე გადადის. აქ თქვენ შეიძლება დაიბადოთ, იცხოვროთ და მოკვდეთ ისე, რომ ოდნავ შეძლებული ადამიანის კი ვერ ნახოთ. არ უნდა გაგიკვირდეთ შესაბამისად ის ამბავი, რომ ინდოეთში პრესტიჟული ადგილები მათხოვრობისთვის მემკვიდრეობით გადადის. ბაბუიდან შვილიშვილზე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
შესაბამისად იმის შანსი რომ ამ ქვეყანაში თქვენ უკიდურეს სიღარიბეს თავი დააღწიოთ ძალიან მცირეა. ასე გამოიყურება ვაჭრობა დელიში. არ მოგინდებათ ალბათ აქ ცხოვრება არა? ესეც ასე, ჩემი მოგზაურობა დელიში სრულდება. მიხარია რომ ჩემთან ერთად იყავით. ზოგადად YouTube-ი ჩემთვის არის ჰობი და არაფერი სხვა. ამ ყველაფერს არ უყურებ არც როგორც შემოსავლის წყაროს, არც როგორც რაღაცა საქმიანობას, ამისთვის ძალიან კარგი პროფესია მაქვს. იმედი მაქვს გაჩვენეთ ის რისი ჩვენებაც მინდოდა და სამომავლოდ მინდა გაჩვენოთ ის კონტრასტი რომელიც არის ინდოეთის მსგავს ღარიბ ქვეყნებსა და უმდიდრეს სახელმწიფოებს შორის. მაღალი ალბათობით ავსტრალიაში წავალთ ერთად, საიდანაც კიდევ უფრო კარგ და საინტერესო ამბებს მოგიყვებით. გამოიწერეთ არხი, დააკომენტარეთ, მოიწონეთ ვიდეო, იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, მაგრამ გაინტერესებთ.